წაგებს კერავდი ადრე. მაგრამ ეხლა აღარ, ეხლა რემონტზე მუშაობ. მაშინ ესე ახალტოფლებს არ კერავდნენ. პაკრიშკიდან აზრობდნენ იმას, რა ქვია, პატარა ნაწილებს აზრობენ და იმით ლატკებს აკეთებდნენ და რაღაც-რაღაცებს კერავდნენ. კლიენტები არიან, ადგილობრივი კლიენტები არიან, ახლა ვინც იციან აქაურობაში მაცხოვრებლებმა, ეგენი მოდიან, მაგას ვემსახურები. სოფლიდან მოდის მაშინები, ავტობუსები, გაიგე, აქ ჩერდებიან და სოფლიდანაც მოდის კლიენტები რაღაცა და ისე რომ მუშაობთ, ნელა-ნელა მუშაობთ. მე ჩამოვედი ახალციფერში, გავხსენით. ახლა ის რომ არის ბანკი რომ არის საქართველოს, ეს საქართველოს ბანკი რომ არის. მან გავხსენით ჩვენ სახელოსნო. ავიყვანეთ მე და ჩემმა ბიზაშვილმა, ავიყვანეთ 4 შეგირდი, ვასწავლე ხელობა ამათაცა და კერავდით. დღეში 20 წუთს კერავდით, 20-ვე იყიდებოდა. შეკერვას ვერ ვასწავლებდით. ყოველ წელს მყავდა შეგირდები, ვასწავლდი, მაგრამ გულს ვეკლდებდნენ და არ მიმშვიდობდნენ. არა ინტერესებდათ რა. აა ცხოვრება მოიტანა ეგა, გამიჭიდა ცხოვრება და ჯერ მოსწავლე დავიწყე და მერე უკვე ხელობა ჩემთვის გამოვიცალკე მუშა. რთული იქნება თავიდან აბა. გვერდზე მდგომი თუ არ აკლავს მარტო შენ რო არის საქმე ჩახედულა რახარ ვერ გაართმევ თავს. გვერდზე მდგომ თან ვიყავი და მერე თალკი გამოვი. არის კლიენტი ყოველთვის არის. მოსლა არა. არის მომენტია გამევს ვათენე, მომენტია სახში მიმაქვს იქ ამზადე მერე აქ რო ცივა. მომენტია არ არის სამუშაო. მაგრამ იმზა არ ვემდურ. უნდა დაგმაყოფილდე. თუ დაშხეს არ იყოს საბანის ადამიანს გეყოფა იქ ამდენ გაშალო ფეხი. მე ამით მილიონებს ვერ ნახავდა. იქ მაყოფილე ჩემთვის თავს აა.